მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავთ გიორგი გადელია და დღეს მინდა გასწავლოთ ძალიან ლამაზი ქართული სიმღერა, სიმღერა თბილისზე, რომელსაც ქვია მშობლიურო თბილისო. მაშინ ასე დავიწყოთ. ქუჩა დავდივარ, ძველ სიმღერებს მევი, მშობლიურო თბილისო, ისევ შენ გიმღერი, შენთვის ყველა ბულბულმა მოიღერა ყელი, მიყვარს შენი უბნები და ცალაჟვარდის ფერი, შენთვის ყველა ბულბულმა მოიღერა ყელი, მიყვარს შენი უბნები და ცალაჟვარდის ფერი. შენ ძველ ნაცნობ ქუჩებში შუქი ჩაუმქრალი, მეჩვენებანი გალა ერთი მგურჯი მთრალი, დუდუკები არღნები, ძველი ესხი ეშხით მაშკებს, შენი სილაშხანები, ინდოები ცავსე, დუდუკები არღნები, ძველი ეშხით მავსებს, შენი სილაშხანები, ინდოები ცავსე, დარდიანი დავდივარ, დარდიანად მღერი, მშობლიურო თბილისო, ისევ შენ გიმღერი, შენთვის ყველა ბულბულმა მოიღერა ყელი, მიყვარს შენი უბნები და ცალაჟვარდის ფერი, შენთვის ყველა ბულბულმა მოიღერა ყელი, მიყვარს შენი უბნები და ცალაჟვარდის ფერი, მშობლიურო თბილისო, ისევ შენ გიმღერი. კარგით. მოდით დავიწყოთ განხილვა ამ სიმღერის. ინტროში გვაქვს ორი აკორდი, ეს არის მი მინორი და სი სეპტი, მაჟორული სეპტაკორდი, ანუ B7. მეორე ლაჩი მეოთხე და მეხუთე სიმი, შუა და არა თითით და მარჯვენა ხელის აპლიკატურას ვანახებთ პირველ რიგში. ნახეთ, ამ შემთხვევაში მეექვსე, მესამე, ორი ერთად, მერე მესამე. ნახეთ, მესამე აღარ უნდა ნახეთ. მერე მეოთხე, ორი ერთად და მესამე აი ამ მომენტში უნდა მესამე უკვე მერე. ემი, მერე B7. ესეა. ორჯერ. მერე ვიწყებთ ემიდან. ქუჩა დავდივარ. ფა დიეზ მაჟორი, მეორე ლაჩი ექვსივე სიმი, მესამეში შუა თითით. მესამე სიმი და მეოთხეში მეოთხე და მეხუთე. მეექვსედან ვაჟღერებთ. დავდივარ. მერე აემი, ანუ ლა მინორი. პირველ ლაჩი მეორე სიმი, მეორეში მესამე და მეოთხე. ძველ სიმღერებს, მერე B7. რაც გავიარეთ იმ აკორდებს აღარ ვიტყვი რა, ანუ ესე პოზიციურად რა. ამას გაჩვენებთ ახლა, პირველ ლაჩი მეოთხე სიმი, მეორეში მეხუთე, მესამე და პირველი. სიმღერებს მღერი, ისევ ემი. მერე ისევ ემი, მშობლიურო თბილისო. AM7 პირველადში მეორე სიმი, მეორეში მეოთხე, ან AM როგორც გინდათ. AM7 გინდათ, არათითი აუშვით. მერე ისევ D7, ისევ აქ არის პირველადში მეორე სიმი, მეორედში მესამე და პირველი. ისევ შენ გიმღერი. ეს არის G, ანუ სოლ მაჟორი. მეორელადში მეხუთე სიმი, საჩვენებელი თითით, მესამეში მეექვსე, მეორე და პირველი. მერე მი მაჟორი, ემი ხო იყო ესე. ამ საჩვენებელ თითს დავამატებთ პირველადში მესამე სიმზე, აი ამ სიმზე და დავიწყებთ მეექვსედან. შენთვის ყველა, მერე აემი ბულბულა, მერე D7 მოიღერა ყელი. ანუ აქ როდესაც ბარე აკორდია ან ესეთი სოლ მაჟორია, სადაც მეექვსე სიმიდან იკვრება, უნდა დაუკრათ მეხუთე, მეექვსე, მეოთხე, მეხუთედან თუ იწყება, მეხუთე და მეოთხე. რაღაც მრავალფეროვანი რო იყოს მარჯვენა ხელი, უფრო ნახეთ. შენთვის ყველა მი მაჟორი, შენთვის ყველა ბულბულმა, მერე ლა მინორი, მერე D7. მოიღერა ყელი. მერე მი მინორი, მიყვარს შენი უბნები, ფა დიეზ მაჟორი, მერე B7. ან ესი აიღეთ. აქ ბარე მეორე ლათში ხუთსიმიანი და მეოთხეში მეორე და მეოთხე, მეხუთედან. სალაჟვარდის ემი მერე ფერი იწელება აქ ამ ადგილას ფერი. მერე მაჟორდება ისო მი მაჟორი. შენთვის ყველა ბულბულმა, აემი, მერე D7 მოიღერა ყელი. მერე ემი მიყვარს შენი უბნები, ფა დიეზ, მერე B7 ძალაჟვარდის ფერი. ემი აქ. მერე შესავლის ნაირად. ნახეთ. ესეთი რაღაცა B7-ზე გადავდივართ მე. შენ ძველ ნაცნობ ქუჩებში. მერე ისტყება მეორე სტროფი. ემი შენ ძველ ნაცნობ ქუჩებში შუქი ჩაუქრალი. ნახეთ. B7 შუქი ჩაუქრალი, ემი მეჩვენებანი გალა, აემი, მერე D7 ერთი მგურჯი მთრალი, მერე ჟ, მერე ე არის მი მაჟორი, დუღები არღნები, მერე D7 ძველი ეშხით მავსებს, G სოლ მაჟორი, მერე მი მინორი, შენი სილაშხანები, ფა დიეზ მაჟორი, მერე B7. თუ გინდათ ესი აიღეთ, გინდოებით, ან ესე უფრო უხდა. გინდოებით სავსე ემი, მერე მი მაჟორი, მიმეორებთ დუღები არღნები, ძველი ეშხით მავსებს, სოლ მაჟორი, მერე C დო მაჟორი, პირველადში მეორე სიმი, მეორეში მეოთხე, მესამეში მეხუთე, მეხუთედან ვაჟღერებ. შენი სილაშქანები, ფა დიეზ მაჟორი. მერე B7 ისევ ესე აღებული. გინდოებით, გინდოებით სავსე. მე მოვიწამე. გინდოებით სავსე. აი ეს ადგილი არის მოდულაცია. ნახეთ. B7 გინდოებით სავსე. მი მინორი და C დიეზ 7, ანუ დო დიეზ სეპტი. ნახეთ, მი მინორი სავსე და მერე გადავდივართ ფა დიეზ მინორზე. ფა დიეზ მინორი არის მეორე ლათში ექვსივე სიმი, მეოთხეში მეოთხე და მეორე. და იწყება. დარდიანი დავდივარ. მერე სოლ დიეზ მაჟორი. მეოთხე ლათში ექვსივე სიმი, მეხუთეში მესამე, მეექვსეში მეოთხე და მეხუთე. დავდივარ. მერე C დიეზ 7. აი წეღანაც განახეთ, ეგ არის. დარდიანად მღერი. ეს არ გამომჩეს, აი C დიეზ 7. მეოთხე ლათში ოთხივე სიმი, მეექვსეში მეორე და მეოთხე. ღერი, ნახეთ. დარდიანი დავდივარ. დარდიანად მღერი. მერე ფა დიეზ მინორი. ნახეთ. მშობლიურო თბილისო. ბემი, მერე სი მინორი, მეორე ლაჩი ხუთი სიმი, საჩვენებელი თითით, მერე შუა თითით, მეორე სიმი მესამე ლაჩში და მესამე და მეოთხე სიმი მეოთხე ლაჩში. ეს არის სი მინორი. თბილისო, მერე მი მაჟორი, ისევ შენ იმღერი. მერე ლა მაჟორი, მეორე ლაჩი, მეორე, მესამე და მეოთხე სიმი, მეხუთე და მაჟორი. მერე ფა დიეზ მაჟორი. ეს ვიცით უკვე. შენთვის ყველა, მერე სი მინორი ისევ ბულბულმა. მერე მი მაჟორი, მოიღერა ყელი, ლა მაჟორი. მიყვარს, მერე ფა დიეზ მინორი, მიყვარს შენი უბნები, ეს არის სოლ დიეზ მაჟორი. ხო, ესე. ექვსივე სიმს ვაჟირებთ. ნუ ექვსივეს არა, როგორც წინაზე. მერე ცე დიეზ 7. ცალაჟვარდის ფე ფა დიეზ მინორი ფერი. მერე მაჟორდება შენთვის ყველა ბულბულმა. მერე სი მინორი, ანუ ჩამოვდივართ, ნახეთ. შენთვის ყველა ბულბულმა. მერე მი მაჟორი. მოიღერა ყელი. ლა მაჟორი, მერე რე მაჟორი. მეორე ლაჩი, პირველი და მესამე, მესამეში მეორე სიმი. მიყვარს შენი, უბნები სოლ დიეზ მაჟორი. უბნები და მერე დო დიეზ მაჟორი. მეხუთედან. ცალაჟვარდის ფერი. ფა დიეზ მინორი და აქ ნახეთ. შობლიურო თბილისო, სოლ დიეზ მაჟორი, მერე დო დიეზი მაჟორული სეფტი. ისევ შენ გიმღერი. ფა დიეზ მინორი. დავამთავრებთ აქ. всё. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ ჩემი არხი, დაწერეთ თქვენი თხოვნები და მაქსიმალურად ვეცდები, რომ თქვენი თხოვნები აღისრულოთ. მომავალ შეხვედრამდე.